კინოფილმების დამზადება და შემდეგ მისი გაყიდვით რეკორდების მოხსნა არასდროს აიაფი. ჩვეულებრივ ადამიანები ყურადღებას ამახვილებენ მილიონდოლარიან სპეცეფექტებზე და ა კატეგორიის ვარსკვლავებზე. თუმცა ფილმის გადაღებისას ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული და გადამწყვეტი კომპონენტია გადასაღები მოედანი. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი შეიძლება იყოს ისეთივე მარტივი, როგორც უბრალო ოთახი, რამდენიმე ფილმის გადაღება მთლიანად განსხვავებული ლოკაციის მოწყობა მოითხოვა. სიუჟეტში გიჩვენებთ ათ ყველაზე ძვირადღირებულ მოედანს, რომელიც ფილმის გადასაღებად მოეწყო. მეათე ადგილი გენერალი. ნახევარი მილიონი დოლარი. გამოსვლის თარიღი 1926 წელი. ბასტერ კიტონი ცნობილია თავისი მუნჯი ფილმებით, მაგრამ არ არის ისეთი მსახიობი, რომელიც ბევრი ძვირადღირებული ფილმით დაიგვეხნის. კომპლექტი მოიცავს უძველეს მატარებელს, რომელიც აფეთქდა რეალურ ხიდზე. ეს ხრიკი და მთლიანი მოედნის მოწყობა 1926 წელს 42000 დოლარი დაჯდა, რაც დღევანდელ ვალუტაში თითქმის 9 მილიონი დოლარის ეკვივალენტია. მეცხრე ადგილი მატრიცა გადატვირთვა 4 მილიონი დოლარი. გამოსვლის თარიღი 2003 წელი. ფილმების სერიისთვის, რომელმაც მთელი მსოფლიო მოიცვა და რომლისგანაც აუდიტორია ელოდა ციფრული ეფექტების ნამდვილ ზეიმს, ტყუპი ვაჩოვსკების ბიუჯეტი ბლოკბასტერისთვის საოცრად მოკრძალებული აღმოჩნდა. მატრიცა სამ ნაწილში დევნის სცენა გადაიღეს ავტომაგისტრალზე, რომელიც აშენდა ფილმის მრავალმილიონიანი ბიუჯეტიდან 1.5 მილიონი დოლარით. მილის და ნახევარი სიგრძის გზა აშენდა ძველ ასაფრენბილი გზე, ყოფილ სამხედრო პოსტზე, სრული გასასვლელი პანდუსით და 19 ფუტის ბეტონის კედლებით. მეორე ადგილი სტალინგრადი 4 მილიონი დოლარი. გამოსვლის თარიღი 2013 წელი. მეორე მსოფლიო ომის დროს სტალინგრადის საშინელებების ხელახლა შესაქმნელად, მაშინ როცა სხვები გამოიყენებდნენ მწვანე ეკრანს და ვიზუალურ ეფექტებს, რუსმა რეჟისორმა ფედორ ბონდანჩუკმა გადაწყვიტა თავისი მოედანი ნულიდან აგებულიყო. შედეგი იყო ომის შედეგად განადგურებული მეტროპოლიის ზედმიწევნით ზუსტი რეპროდუქცია. მისი ღირებულება 4 მილიონი დოლარი დაჯდა და მის მშენებლობას 6 თვის განმავლობაში 400 მუშა დასჭირდა. მეშვიდე ადგილი ეს მშვენიერი ცხოვრება 5.5 მილიონი დოლარი. გამოსვლის თარიღი 1946 წელი. ამ უზარმაზარ 4 ჰექტარ კომპლექსში წარმოდგენილი იყო ბედფორდის ჩანჩქერის რეპროდუქცია. სრული 3 ბლოკის მთავარი ქუჩა, 75 მაღაზია და შენობები, მათ შორის მოქმედი ბანკი და 20 მეტი სრულად მოზრდილი მუხისხე. ნამდვილად უკეთესი იქნებოდა ნამდვილი ქალაქი, მაგრამ მათ სჭირდებოდა თოვლის მანიპულირების უნარი. და ეს ნიშნავს ხელოვნურ თოვლს, რადგან გადაღებების დღეებში ტემპერატურა ენისონში 32 გრადუს აჭარბებდა. მე-6 ადგილი შეუწყნარებლობა 7 მილიონი დოლარი. გამოსვლის თარიღი 1916 წელი. რეჟისორ გრიფიტის 1916 წლის ეპიკური შეუწყნარებლობისთვის მან ააშენა ბაბილონის დიდი კედლის 300 ფუტის სიმაღლის დუბლიკატი და მამონტის სტრუქტურა, რომელიც იკავებდა ქალაქის 4-ზე მეტ კორპუსს. მე-5 ადგილი ბენ-ჰური 14 მილიონი დოლარი. გამოსვლის თარიღი 1949 წელი. ბენ-ჰური უდავად შედევრია მისი შესანიშნავი სპექტაკლების, საოცარი სცენარის და ინოვაციური კინემატოგრაფიის გამო. თუმცა ალბათ ამ მახასიათებლებზე უფრო გასაოცარი იყო მისი უზარმაზარი ზომა. 180 კილოგრამზე მეტი ადამიანის თმა გამოიყენეს სინთეტიკური წვერის შესაქმნელად და 100 გარდერობის ტექნიკოსი. თუმცა ეს ყველაფერი ფერგ მკრთალი იყო ფილმის 300 კომპლექტთან შედარებით, რომელიც 148 ჰექტარს მოიცავდა. ეს იყო ყველაზე ძვირადღირებული და ყველაზე დიდი ნაკრები, რაც კი ოდესმე აშენდა, რომელიც მოითხოვდა 1 მილიონ ფუნტ თაბაშირს, 40000 კუბურ ფუტ ხეს და დურგლებისა და მხატვრების მთელ არმიას. მე-4 ადგილი ტიტანიკი 30 მილიონი დოლარი. გამოსვლის თარიღი 1997 წელი. ჯეიმს კამერონი უცხო არ არის მსხვილ ბიუჯეტიანი ფილმებისთვის, მაგრამ მისი გადაჭარბებული სტანდარტებითაც კი 1997 წლის დადგმული კადრების ზომა გასაოცარია. ინფლაციის მიხედვით ტიტანიკის კომპლექტი დაჯდა 30 მილიონი დოლარი, რომლის უმეტესი ნაწილი დაიხარჯა განწირული გემის 90%-იანი მასშტაბის მოდელის დამზადებაზე, რომელიც მოთავსებული იყო 17 მილიონი გალონის ავზში, რომლის ღირებულებაც 40 მილიონ დოლარს შეადგენდა. საბოლოო ჯამში ფილმის ბიუჯეტმა იმაზე მეტი შეადგინა, ვიდრე იყო რეალური გემის ფასი. მესამე ადგილი კლეოპატრა 44 მილიონი დოლარი. გამოსვლის თარიღი 1963 წელი. ინფლაციის გათვალისწინებით კლეოპატრა რჩება ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ ფილმად, რაც კი ოდესმე გადაღებულა. სინამდვილეში ფილმის 44 მილიონი დოლარის შემოსავალმა, რომელიც დაახლოებით 340 მილიონი დოლარის ეკვივალენტია მიმდინარე ვალუტაში, თითქმის გააკოტრა ფოქსი, კორპორაცია, რომელიც გადაღებების ანაზღაურებაზე იყო პასუხისმგებელი. ფაქტობრივად სრული ფონები აშენდა, მაგრამ ისინი არასდროს გამოუყენებიათ, რადგან გადაღებების შუა პერიოდში პროექტი ლონდონიდან რომში გადაიტანეს. ამ სურათისთვის მთლიანობაში 79 კომპლექტი შემუშავდა. მეორე ადგილი წყლის სამყარო 75 მილიონი დოლარი. გამოსვლის თარიღი 1995 წელი. მწვანე ეკრანის გამოგონებამდე ფილმის წყლის სერიები ლოჯისტიკური кошმარი იყო, რამაც ჯგუფმა რამდენიმე თვეში დაწვა მრავალმილიონიანი ბიუჯეტი. ჰავაის სანაპიროსთან მასიურ 1000 ტონიან ცურავ ატოლს ყველაზე დიდი ზიანი მიადგა.
ამ სპეციალურად აშენებულ კუნძულს ჰქონდა მე-4 მილის რადიუსი და მოიხმარდა ჰავაის კუნძულებზე არსებულ ფოლადს, რის გამოც მწარმოებლებს კალიფორნიიდან დამატებით შემოტანა დასჭირდათ. რეჟისორს გაცილებით დიდი გეგმები ჰქონდა, თუმცა გაუთვალისწინებელი წარუმატებლობის გამო გადასაღები მოედნის ბიუჯეტის 75 მილიონამდე შეამცირა. პირველი ადგილი ბეჭდების მბრძანებლის ტრილოგია, $281 მილიონი. გამოსვლის თარიღი 2001-2003 წელი. პიტერ ჯექსონის ბეჭდების მბრძანებლის ტრილოგიის, როგორც ყველაზე ამბიციური ფილმების სერიისთვის გადაღებული კადრები ყველაზე ძვირიღირს. ისეთი ადგილების ხელახალი შექმნის ღირებულება, როგორიცაა ჰობიტონი და ჰელმს დიპ, $281 მილიონი დაჯდა. აღსანიშნავია, რომ ახალი ზელანდიის არმია იმისათვის, რომ ფილმი გამართულად გადაეღოთ, ნებაყოფლობით $20 მუშაობდა დღეში. ლოკაცია იმდენად ლამაზი გამოვიდა, რომ გადაღებების დასრულების შემდეგ ზელანდიის მთავრობამ გადამღებ ჯგუფს მოედანი თავდაპირველი სახით დაატოვებინა და ის დღესაც ტურისტულ ღირსშესანიშნაობად რჩება.